2020 წლის წინა საარჩევნო პერიოდი გადამწყვეტ ფაზაში შევიდა. 31 ოქტომბრის არჩევნებამდე 4 დღით ადრე პოლიტიკური ტემპერატურა ქვეყანაში იწევს. ძალადობა, დაშინება და ზეწოლა. ეს იმ დარღვევათა სიაა, რომლებზეც ოპოზიცია ბოლო კვირების განმავლობაში აქტიურად საუბრობს. ხელისუფლების ოპონენტების აზრით, მთავარი ბერკეტი, რასაც ახლა ივანიშვილის ხელისუფლება აქტიურად იყენებს, ამომრჩევლის დაშინება. ამბობენ, რომ საჯარო სამსახურში დასაქმებულებს ემუქრებიან. ზეწოლის პროცესში კი უკვე რამდენიმე დღეა. Ის თანამშრომლები ჩაერთვნენ. Pedagogებს აიძულებენ, რომ მშობლები აიძულონ სოზარს ხმამისცენ. Აი მაგალითად, სამგორში ეს სიტუაცია ის, რომ სატრანსპორტო სამსახურში დედაქალაქის მერიის იგივე სიტუაცია, სადაც აძალებენ ადამიანებს და უამრავი სამსახურის ხელმძღვანელი პირი მხვდება საბწუხაროდ ღამე, იმიტომ რომ ეშინიათ, ანუ თავისუფლად კი ვერ სუნთქავენ, მართლა თავისუფლად სუნთქვა კი არ მოიტანა ბიზნეს ივანიშვილმა. მეტიც, ამ ადამიანებს ეშინიათ შეხვედრის, რომ მომიყვნენ, როგორ აიძულებენ პირადობის ასლების მიტანას. ეს ხდება ყველა საჯარო უწყებაში, მათ შორის არში, ბოლნისში, დმანისში, წალკაში და თეთრწყაროში ამ წუთისთვის არსებული მაჟორიტარი მეშველიანის დავალებით შეიქმნა ბანდა, რომელსაც ხელმძღვანელობს მეშველიანის ძმა, რომელიც ცემს, ესვრის ხალხს და მერე გამოდის უნამუსოდ კობახიძე და ამბობს, რომ თორმე ჩვენ თავს თვითონ ვესვრით, ჩვენ თავს თვითონ ცემ და ჩვენ მანქანებს ვამტრობ ჩვენ თვითონ და ბილბორდებსაც ჩვენ ჩვენ. 2020 წლის გადამწყვეტ არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე მართლმა გუნდმა პედაგოგების არნახული მობილიზება დაიწყო. პარტია ტრიბუნას ოფისში დღეს გამართულ სპეციალურ ბრიფინგზე პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ლია მუხაშავრიამ ქართული ოცნების მაჟორიტარს მიხეილ ყავლაშვილს ბრადებები წაუყენა და მასწავლებლების მიმართ განხორციელებულ ზეწოლაში დაადანაშაულა. ევროპულ საქართველოში კი ამბობენ, რომ ხელისუფლება წაგების შიშით მისთვის არასასრულ ყველა თანამშრომელს ემუქრება, უარის შემთხვევაში კი სკოლებიდან ანთავისუფლებს. Ხელისუფლების მხრიდან მიმდინარეობს ფაქტობრივად ფართომასშტაბიანი ორგანიზებული კამპანია, ზეწოლა ფაქტობრივად ყველა ინტერეს ჯგუფებზე. ეს ინტერეს ჯგუფებია რასაკვირველია პირველ რიგში ადამიანები, რომლებიც დასაქმებული არიან საჯარო სექტორში. Მათ შორის განსაკუთრებით დიდი ზეწოლა არის მასწავლებლებზე, ვინც მათთვის სასურველი არ არის პირდაპირ ანთავისუფლებენ. Საჯარო მოხელეები უბრალოდ ხმას ვერ იღებენ და ვერ გამოდიან შეხვედრებზე. მიხეილ ყავლაშვილი ატარებს დახურულ შეხვედრებს სკოლებსა და საბავშვო ბაღებში და ამ დაწესებულებების პერსონალს აიძულებს მონაწილეობა მიიღონ საარჩევნო კამპანიაში იმითი, რომ კარდაკარიარონ და გააფრთხილონ მოსახლეობა და მოუწოდონ მათ ხმა მისცენ 41-ს და შემოხაზონ არჩევნებზე ქართული ოცნების კანდიდატები. ეს არის ცალსახად უკანონო საქმიანობა. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, ამომრჩევლებზე ორგანიზებული ზეწოლა გარდა დაშინებისა ფიზიკურ ხელშეშლაშიც გამოიხატება. ოპოზიციაში ამტკიცებენ, რომ ოცნების აქტივისტები გარკვეული ფულის სანაცვლოდ ოპოზიციის მომხრებს პირადობის მოწმობებს ართმევენ და ამ გზით ისინი ხმის მიცემის უფლების გარეშე რჩებიან. სულ უფრო მეტი და მეტი მოდის ინფორმაცია შემთხვევების, სადაც ოპოზიციურ ამომრჩევლისგან უბრალოდ ყიდულობენ პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტებს. ჩვენ ამ თემებზე ვმუშაობ და აუცილებლად ფაქტებსაც წარმოგიდგენთ, მაგრამ მთავარი მინდა მიმართო ქართულ ოცნებას. მეგობრებო, მაქსიმუმ 30-დან 35%-მდე მიიღოთ თქვენ შედეგი. რაც არ უნდა манипуляცია გააკეთოთ. იცოდეთ, რომ ჩვენ ყავს ძალიან ბევრი მოხალისე, ძალიან ბევრი დამკვირვებელი. ხელისუფლების მხრიდან სამწუხაროდ ჯერ კიდევ გრძელდება სიძულვილის ენა, ძალადობრივი აქტები რეგიონებში განსაკუთრებით, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება საჯარო მოხელეების ჩართვამ პროცესში. ჩვენ ნახეთ ზუგდიდის ძარცვასთან დაკავშირებით სისტემა იყო მთლიანად პარალიზებული და კოლაფსი მოხდა სისტემის ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ პოლიცია ნაცვლად იმისა, რომ კრიმინალს ებრძოდეს, ჩართულია ქართული ოცნების საარჩევნო ყოლობაში ხმების მობილიზებით და ამის გამო მივედით ამ ყველაფრამდე. 2020 წლის წინა საარჩევნო პერიოდში გამოვლენილი დარღვევები უკვე მოხდა მესამე სექტორის შუალედურ ანგარიშებშიც. თუმცა ვარაუდობენ, რომ მესია უახლოს დღეებში კიდევ გაიზრდება. სამოქალაქო პლატფორმა 2020-ის მიერ დღეს გამართულ პრეზენტაციაზე საზოგადოებას ის დარღვევები გააცნეს, რაც ძირითადად ცესკოს ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებელ წევრებს ეხებათ. ამბობენ, რომ წინა საარჩევნო გარემო დაძაბულია, რაც პროცესის დემოკრატიულობას საფრთხეს უქმნის. ჯამში არის 20-ზე მეტი დარღვევა, სხვადასხვა ინციდენტი, რომელიც
ეხება მათ შორის ადმინისტრაციის, ცენტრალური საარჩევნო კომისიის და სხვა დონის ადმინისტრაციების მიერ გადაცდომებს და ასევე პოლიტიკური ნიშნით იძულებას, მუქარას და ზეწოლას. ძირითადად არის მართველ გუნდთან დაკავშირებით, მაგრამ ამავდროულად მცირე ინციდენტები არის ის ინციდენტები, რომელსაც სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტები მონაწილეობენ. მაგრამ ეს არის მცირე დოზი წარმოდგენილი. 94 დამოუკიდებელი წევრი, რომელიც ზუგდიდის საუბნო საარჩევნო კომისიებში არის რეგისტრირებული, ეს ადამიანები წინა საერთო არჩევნებში იყვნენ ქართული ოცნების დამკვირვებლები, რაც წარმოადგენს საქართველოს კანონმდებლობის დარღვევას, ასევე ეუთოდირის რეკომენდაციის დარღვევას. Რაც შეეხება სხვა დარღვევებს, ძირითად შემთხვევაში არის მართველი პოლიტიკური პარტია. არჩევნებამდე სულ რაღაც 4 დღე დარჩა, ოპოზიციას კი ამ დრომდე არ აქვს პასუხი კითხვებზე, ვინ ესხმოდა თავს მათ პარტიულ შტაბებს და ვინ ესროლაქვები ამ მრჩევლთან შეხვედრის დროს ნიკამელიას. ისინი ვარაუდობენ, რომ ხელისუფლება ამ საქმეებს აღარ გამოიძიებს. მათი თქმით, ყველა კითხვას პასუხი 31 ოქტომბრის შემდეგ გაეცემა.